ჰეი, სულ გამყიდველებო. ეხლა ვნახე ამ დილას რა, გავიღვიძე რა და ვნახე რა, ბიძინა მოიწვია ვიღაც არაბის ზღმურზღლიანები რა და საქართველო 6 მილიარდ დოლარად გაყიდა. ასე რამ დაგადებილათ ხალხო მართლა? არა ყვიდეო. რამ დაგადებილათ რა? თან ულოცავენ. ულოცავენ რომ მადლობა ბიძინა სეთური. გონია რომ ის 6 მილიარდი შენთვის არის ინვესტიცია? არა. ბიძინამ წაიღო ის ასე, გაყიდა საქართველო. თუ გონია შენ იმ შენობებში, რომელსაც არა ბათუმში და გონიოში ააშენებ, შეძლებ სახლის ყიდვას? აი ესე შეძლებ, აი სახლის ყიდვას. არაბები რო შემოგისახლებიან, არა? და პაკისტანელები არა მუშება და ქართველები რო გაყრილები რო ვართ გარეთ კენ, არა? რამ დაგადებილათ ეგრე სულ ყველა? ვინც მიწერა იქ რა, რომ დიდება კი არა, ამოცხადი. არ დამიწყევლია მამაკაცი, მამაკაცი არ იწევლება რა, გინებას არ ვაკადრებ საკუთარ თავს მე. ბიძინა, განა რა დაგიშავა საქართველო და განა რითი ვერ გაწეხი შენ მძღნელ კაცა შენ, ა? ასეთი გაბრაზებული არ ვყოფილვარ მე არასოდეს ამ ბოლო დროს რა და თან ხალხი ქართველები ულოცავენ. აჯანყებაა საჭირო. თავს ვიკავებდი, არ ვამბობდი რა, მაგრამ ეგენი, ეგ ნაძირალები, არა, ეგ სამშობლო და სულის გამყიდველები თავის შღოდით არ წავლენ. მანამდე ბოლო მიწას არ გაგიყიდიან თქვენ. რამ დაგადებილათ ხალხო, აი ვინც ულოცავს რა, რომ ვითომ ბიძინა მაგარი საქმე გააკეთა. მაგარი საქმე კი არა, კიდე ერთხელ დაამტკიცა რა, რომ საქართველოს გამყიდველია. არ მინდა რომ ვიგინო ბილწიტყვეობა ცუდოა და მე მომეკითხება. ადამიანის სიკვდილი არა, არასოდეს არ მისურვებია რა, მაგრამ უფალო დაუმთავრე რა. უფალო დიდება შენ და უფალო ღმერთო, დედაო ღვთისაო, დაუმთავრეთ ეს რა. დამხობა არის საჭირო მაგისი, მაგი თავისი ხოდით არ წავა. საქართველოში აღარ დავრჩით უკვე აღარავის, სულ ყველანი გარეთა ვართ უკვე გამოსულები აქ რა, გამოქცეულები. ეგრე გააგრძელეთ რა. არა უშავს რა. მონასტერში ადგილი იქნება ყოველთვის ჩემთვის რა და დაველოდები ჩემი დრო, როდის აღსრულდება ამ განზომილებაში რა, რომ ამ სიბინძურეს და ამ სინეხვეს არ უყურო. თუ გინდა გადააზიარე რა, ვისაც აქ კიდე დარჩენილი გონება, ხალხო, გაახილე თვალი. როგორ შეიძლება ეგ მოგეწონო შენ რა, რომ არაბებს მიყიდა უკვე მიწა. 6 მილიარდი ინვესტიცია უნდა მოვიდეს. ყველა ერი ღირსია იმ მთავრობის, რომელიც ყავს. საქართველო არა, აღარ არის უკვე საქართველო. მონების საქადმელოა უკვე. აღარც ერთი ქართველი აღარ დარჩით მანდ. თავს მოუფრთხილდით რა. უფალი ხედავს ყველაფერს. საქართველოს ნუ ყიდით ხალხო. ფრთები შეასხით მასე რა, უი რა მაგარი რაღაცა გააკეთა, მაგ ნეხვმა, მაგ პატარა ჯუჯას სოკომ. სოკოსავითაა მოდებული რა და ის რა თავისი შანტრაბა. Fuck you, motherfucker..